იუსტიციის მინისტრი მის მოადგილეს ხელსაფარებს ეს განცხადება მესამე სექტორში კეთდება. ადამიანის უფლებებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები მოთხოვნას აყენებენ, რომ საჯარო რეესტრის ხელმძღვანელმა თანამდებობა დატოვოს. ისინი უმკაცრეს რეაგირებას ითხოვენ სექსუალური შევიწროების იმ ფაქტზე, რომელიც პაპუნა უგრეხელიძეს უკავშირდება. მესამე სექტორი მიიჩნევს, რომ თეატროლოგიანი ქალთა უფლებებს ფასადურად იცავს. არასამთავრობოების წარმომადგენლები ყვებიან, რომ მაშინ, როდესაც უგრეხელიძე არაერთი ქალის მიერ არის ძალადობაში მხილებული, იუსტიციის მინისტრი მის მოადგილეს მაინც ხელსაფარებს. ამ თემებზე სასაუბროდ ისინი ევროპული საქართველოს ორგანიზებით შეიკრიბნენ. ისინი მოითხოვენ, რომ ამ ფაქტს მოყვეს როგორც მწვავე საზოგადოებრივი, ისე სამართლებრივი რეაგირება. სახალხო დამცველის დასკვნა თვეების წინ იყო ცნობილი სამინისტროსთვის და რამდენადაც ჩვენთვის ცნობილი არა მხოლოდ მინისტრისთვის, არამედ პრემიერ-მინისტრისთვისაც. მიმუმეს დასკვნა უნდა გამხდარიყო იმის საფუძველი, რომ ეს ამ ადამიანისთვის შეეწყვიტათ უფლებამოსილება და ვინმეს თუკი სახალხო დამცველის დასკვნაში ეჭვებარებოდა, მაშინ გადაემოწმებინა სხვა მექანიზმებით. ჩვენ მოვითხოვთ რეაგირებას, ჩვენ მინიმუმ დავაყენებთ იმ საკითხს, რომ ამ ადამიანს შეუძლეს უფლებამოსილება. სამწუხაროდ საქმე გვაქვს ესეთ რაღაც ფასადურ ქალთა უფლებების დაცვასთან. მე ამ შემთხვევაში თეზულკიანზე ვსაუბრობ, რომელიც თითქოს და გამოირჩევა ქალთა უფლებების დაცვით, მაგრამ მაშინ, როდესაც ეს მის ირგვლივ ადამიანებს ეხება, მისთვის ეს არ არის მნიშვნელოვანი და ეს ხელსაფარებს მის მოადგილეს თუ თანამშრომლს თუ კოლეგას, მაშინ, როდესაც ის არაერთი ქალის მიერ არის ხილებული ასეთ ძალადობაში. მაგრამ მე წონეთ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ აუცილებლად ის აგებს პასუხს. ევროპულმა საქართველომ დღეს წარმოადგინა სამი ინიციატივა, სადაც ითხოვს ასე სტანდარტების გამკაცრებას ძალადობასთან დაკავშირებით და მოძალადის პირდაპირ გადაყვანას დროებითი დაკავების იზოლატორში, რომელიც არის ევროპული პრაქტიკის ნაწილი. მე მგონია, რომ საინტერესო ინიციატივაა. ევროპულმა საქართველომ მათ გააცნო 4 ინიციატივა. პირველი ეს ეხება ოჯახში ძალადობის მსხვერპლის დაკითხვას მოსამართლის წინაშე, რაც შეამცირებს მსხვერპლზე წნეხს და საშუალებას მისცემს გამოძიებას, რომ პასუხისგებაში მისცეს მოძალადე. მეორე ინიციატივა, ეს უკავშირდება სექსუალურ შევიწროებასთან დაკავშირებულ ხანდაზმულობის სამთვიანი ვადის გაზრდას, ვინაიდან ჩვენ მიგვაშინა სამთვიანი ვადა ძალიან მცირე ვადაა. საშუალება ჰქონდეს მეუღლეს ქორწინების განმავლობაში შეძენილ ქონებაზე მეორე მეუღლის თანხმობის გარეშე დარეგისტრირდეს როგორც თანამესაკუთრე და მეოთხე, ეს გახლავთ, ოჯახში ძალადობის გამოძახებაზე პოლიციას მიენიჭოს უფლება და ასე რომ ერთგვარი ვალდებულების სახეც კი მიიღოს მოძალადის დაკავების გადაწყვეტილებამ. ჩვენ გვაქვს ჩვენი იდეა, თუ როგორ გავაძლიეროთ სასამართლოს ჩართულობა ადრეულ ეტაპზე, ძალადობის როგორ გავამკაცროთ რეგულაციები, ან ძალადობის შემთხვევებში როგორ გახდეს უფრო ეფექტური, ასე ვთქვათ, მოძალადის შეკავება ამ პროცესში. ჩვენ გავაცანით არასამთავრობოებს ჩვენი იდეები, მათგან ვისმენთ პრაქტიკაში კიდე რა შეიძლება, რომ ვთქვათ, რა შევცვალოთ პრაქტიკიდან გამომდინარე და აი ამ პროცესის შედეგად ჩვენ წარდგებით უკვე საკანონმდებლო ინიციატივები.